Când bolo perioada განმავლობაში არაერთხელ შევეხეთ იმას თუ რა ხდება უკრაინაში და როგორ აისახება უკრაინაში მიმდინარე პროცესები ჩვენს ქვეყანაზე. Დღეს საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი ლაშა ძებისაშვილი შემოგვერთდება და მასთან ერთად განვიხილავთ სწორედ აღნიშნულ თემას. Მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა გიხდით იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამაზე ყოველ თანხდებით უკრაინაში მიმდინარე პროცესები ბოლო ერთი საკმაოდ დაძაბული ვითარება, რომელიც რა თქმა უნდა, ყველა თანხდება იმაზე, რომ გარკვეულწილად იმოქმედებს საქართველოს მომავალზე. Კონკრეტულად, აი რა შედეგები შეიძლება აისახოს ჩვენს ქვეყანაზე, ამაზე რომ ვისაუბროთ, შემდეგ კი პროცესებს მიყვეთ თანმიმდევრულად, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და რატომ მივიდა იქამდე, სადამდეც არის დღეს მისული. Ho, mă șeuiește pe răgăsnele cronologii ura davala cu acest proces de, nu unda guașo de strom. Ძალიან მალე გამართება NATO summit-ი, სადაც ივნისში, მაისის ბოლოს თუ ივნისში ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ აი ამ პერიოდში არის, სადაც წესით ბუნებრივია დგებოდა საკითხი საქართველოსა და უკრაინის შესახებ და საკმაოდ წამოიწია ამ თემამ, რასაც ჰქვია საქართველოს და უკრაინისთვის მაპის მიწოდების მზადყოფნა. Და პრინციპში სულ უფრო აქტიური გამოჩნდა, რომ სულ უფრო გააქტიურდა ეს თემა საკუთრივ ნატოს წევრ სახელმწიფოებს შორის. Ანუ თითქოს გაჩნდა შანსი, რომ მაპი დადგებოდა დღის წესრიგში. Ეს ერთი. Მეორე, რუსეთი, აი ეს დეკემბრის ულტიმატუმი, რომელიც მან 17 დეკემბერს აუყენა დასავლეთს, თავისი შინაარსით და ფორმით ჩანდა პირდაპირ, რომ ეს რა თქმა უნდა არანაირი დიპლომატიური მოლაპარაკების საფუძველი აბსოლუტურად არ არის. ის მოთხოვნები, რაც ამ დოკუმენტში არის დაფიქსირებული, აბსოლუტურად აბსურდულია, წარმოუდგენელია და ითვალისწინებს პრაქტიკულად 1987 წლის სტატუსკოს დაბრუნებას, ანუ წარმოიდგინეთ, როცა ნატო საერთოდ არც კი იყო გაფართოვებული და ამას ითხოვს რუსეთი, რაც სრულიად წარმოუდგენელია, არამხოლოდ პოლიტიკური, ეკონომიკური, სამხედრო და სხვა თვალსაზრისით, თუნდაც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით აბსოლუტურად წარმოუდგენელია. Ანუ რუსეთმა, მე როგორც ვხედავ, გადაწყვიტა, რომ ეს არის ის პერიოდი, ანუ დაწყებული ახლა ახალი წლიდან ივნისამდე, როცა მისთვის არის ყველაზე ხელსაყრელი ფანჯარა, რომ მაქსიმალური დიპლომატიური და სამხედრო წნეხი მოახდინოს დასავლეთზე, რომ მისთვის ორ უმნიშვნელოვანეს გეოგრაფიულ მიმართულებაზე, ეს არის დასავლეთი და სამხრეთი, ორ გადამწყვეტ ქვეყანაზე, ანუ უკრაინაზე და საქართველოზე მოახდინოს გადამწყვეტი შეტევა იმ მიზნით, რომ დასავლეთისგან მოხდეს ამ ორი ქვეყნის პრაქტიკული დათმობა, სამხედრო პოლიტიკური დათმობა და მათთვის, ანუ რუსეთისთვის გარანტიების მიცემა, რომ ეს ორი ქვეყანა არასოდეს არ გაწევრიანდება ნატოში. Ნუ ეხლა ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დასავლეთისგან ამ თანხმობის მიღება ავტომატურად ნიშნავს ამ ორი ქვეყნის დე-ფაქტო მიერთებას რუსეთისთვის, იმიტომ რომ ილუზები არავის არ გვაქვს, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ დასავლეთმა თქვა, რომ კი ბატონო, ამ ქვეყნებს არ ვიღებთ, ოღონ თავი გაანებე და არ შეეხო ამ სახელმწიფოებს, ბუნებრივია, რომ რუსეთის ის ქვეყანა არ არის, რომელსაც სიტყვაზე ან თუნდაც დაწერილ დოკუმენტზე უნდა ენდო ეს გამორიცხული, ამის უამრავი ისტორიული მაგალითი გვაქვს, მარტო ჩვენ გვაქვს ამის უამრავი მაგალითი 92 წლის აფხაზეთის ომიდან დაწყებული, როცა ჯერ გაგრის სამშვიდობო მოლაპარაკების საფუძველზე მოგვაწერინეს ძალების დაშორიშორების და მეორე დღეს ცოტახანში დაარღვიეს საკუთრივ რუსებმა და აფხაზებმა გაგრის ტრაგედია მოგვიწრეს, მერე 93 წლის ივლისში მოგვაწერინეს ისევე სამშვიდობო მოლაპარაკების დოკუმენტზე ხელი და ისევ ძალების დაშორიშორებაზე იყო საუბარი და გარანტორად რუსეთი გვევლინებოდა, მაგრამ აგვისტოში დაიწყო შეტევა სოხუმზე და ნუ რითი დასრულდა, ვიცი ჩვენ. ამ ასეთი მაგალითები უამრავი არის და არავის ილუზია არ აქვს, რომ დასავლეთმა თუ პოლიტიკურად დაგთმო და ჩვენ თვითონ უარი ხარით დასავლეთის ინტეგრაციაში, სამხედრო პოლიტიკურ სივრცეში გაწევრიანებაზე, ბუნებრივია, რომ ჩვენ ვართ ლანგარზე მირთმეული, ასე ვთქვათ, გემრიელი ლუკმა რუსების და რუსებმაც ეს ძალიან კარგად იციან. ამიტომ მათ წამოიწყეს ეს შეტევა, დიპლომატიური და სამხედრო შეტევა, რომ მაქსიმალურად მოახერხონ დათმობის მიღება დასავლეთისგან,
Bunebrivi, Ucraina are sacam tavari, sacam tipo, imtorom, sacartul arski gani hile, barogut, ca și potențiali, cizilieri, tacina, de gobis, gacevis, unarit. Gadam tot sacam tipo, tak Ucraina tam așa, sam roz. Nu, tan is politicul regimului, račun ten aris, dam pidrebuli, sacartul și mai zda mai țargamul ceva, mare prodasa urul. Și ce am zis, trebuie să te înhau ureb, te să riscă dam tot timpul zola, martalia ucrainis garșemo, magram igul is cuiva sa cartolot, automatura ta, kim domnul istu ramuhteba ucraina și egreve, automatura tim sam sve, a isa heba sa cartolot. Sfata și ores, cveni am pasivuri politici, sa cum ați sud, sa cum ești ucat, sa cum ar sa cum tipos, im domnul. Îmi este amim credevat, rogorul da să rude, să Ucraina asta din dinare, mă ulenevi, gai marjubs tu ara ruseti tu caget, tu gai marjubs ca să gebi rom, mada gai este debata, ce înțelegi, migua colips, colo tu ar gai marjubs, da, tamar se bulic nebă, ucrainis pronce, pune privierul is, compensire pas moe mșeț de bata, visi tamar se bis, colo se sustor gouze, rasat sa cartolocuie, sa dați Helis uplevată sa zoga doibă, im denat, să spun, ara patriotul ăsta, ara sa hem tipul privat, mu azrovne prum, principia că sa cum este dacă te vor să te spui să gați lemn fiulie, vedere ucrainești. Deci, vatan la șer, odată să ciuam sa ubropt, momeul al Bucareștei samice, garg olțilat, me piradat reagățna erat gava uleb, aralelebi, orete sroat eltan, icat să da hloibit analogii urim dgomare oba iho, ra iho gans hoeba, da ra imi orebs, orete sroat elis moțemulobas. Orieta srovatului smoțemul varis, nu, paralel iaris isrom, ruset mai icați da acați, da inaha, ișe sa zgâblobis panjara, roța mașe utile, tavisi strategiul, sam hădru politicuri miznis mihseva, esaris, nu rasa ce am vețahit, ca o linie speru, ca argena, dar cu tamas gândeva, reincarni rebuli, sa pșta ca ușiris, argena. Ho, ic, Bucaresti summit, ma orieta srovatului sa april și Tkvarom, ehla armii ghiept, arca cartoz Ucraina, magram, septembrie și danui hilot, pentru ismapis minice bisaket, ruse bistuis ca sa ghebi gahtarom, aprilie dan septembrie am de ihogam opili droi, mistuis rom, da ela ghebina, te satavis, te sakit, da și sa pa misa ce da vina hetrom. Aprilie dan itzheba zusta, te escalații, telies procesi sa cartozul și gerșe ihoane sa abhaze și aprilie și zusta, sarkinic zogearebi, Mereșe Iupanez, da, mate, viti, sate, santu, câte în acoperi, nu știm, gândim, da, iți o escalație mai și tu ca să tu pe nicieni u pilotul evi cea măcare, să abhaze ci mere, da, i bomba, ce ne radiologă să locați uri sat guri, mere Ivnis, Ivlis, Ihou, cu strolista, să tu ca satele, da, să n-am tors, nu, da, bombe, visca, acte, ureva, egrețul de bul, sam, frate, o să tis teritoriaze, ce s-a previs mi s-a martit. Da, nu s-a văzut geam și zicuta de gegma, am ușa au dau cu Iulisis Bolos, roța masiura dai bombă, ce ne s-a plebi. Da, august și ce ce ne s-a plebi, gau titrom, s-am cadrat, pas pe gaguța, im gau tau da bomboaze, rizgamuț, ori ce ne s-a plebi, nu li dau nevi, practicul la Ganat Burda. Po, ai es ipo mașin. Ehlat, rasa ce nu ureb, tesaris, nu se mata adgina, tavis pis, Rom Radganac sora taiam Unisis NATO summit ze șesadzlebelia rom moftes pentruis ucrainistus da sakartvelostvis mapis sakitvis danhilva. Man chatvala rom dro ukve agar mushaobs rusetis sasiketot aramet rats upro meti dro gava mit upro metat gazlierdeba gansakutrebit ucraina am tavis dasaul ministrapeba shesabamisad man charto es eskalatsiis Man Canada da itro pirdapir da uparavat tavisi samkhedro bergetis gamopeneba da puntebis chveneba. Es ari tipiuri rusuli samkhedro modi astavarta samkhedro politikuri diplomatia anu praktikuli amas arkia samkhedro politikuri diplomatia amas upro kia samkhedro mukara diplomatiuri miznebis misaghceva. Da amas akhortsileps ustad ruseti khara ra formit dasruldeba es Da, îți trebuie tu ora partomaștabiani samhedro intervenția, da, s-a bulogeam și es cvenze rugurai sa heba, s-a bulogeam și am zis că mai înțeam gera ro intervenția, da, îți trebuie, am hlazalis, am ocurat cu el ubrot arhteba.
უბრალოდ არ ხდება, ეს არის ძალიან დიდი გაწეული რესურსი, თვეების განმავლობაში ხდება დამზალების თამოქრა. Უბრალოდ ბოლო მომენტში ახლა ხდება ჯერ კიდევ დიპლომატიური რაღაც გადათამაშებების განხორციელება, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ მაინც ფიქრობთ, რომ ვიხილავთ სამხედრო შეტაკებას. ჩვენზე როგორ აისახება ძალიან რთულია, იმიტომ რომ დამოკიდებული იქნება როგორ განვითარდება მოვლენები უკრაინაში. Deh, da, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აუცილებელია, რომ ხაზი გაუსვათ ამ ყველაფერში საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკურ პოზიციას. Როგორ შეაფასებთ საქართველოს ხელისუფლების პოზიციას, დაწყებული აი თავიდან პირველი დაძაბულობით, მიმდინარე პროცესებს აუცილებლად შევეხოთ და რეზოლუციას, რომელსაც საკმაოდ ბევრი კრიტიკოსი გამოუჩნდა. Ხო, ნუ დავიწყებ რეზოლუციით. ბუნებრივია, რეზოლუცია არაფრის მთქმელი არ არის და ის იმ ფუნქციას არ ასრულებს, ვისთვისაც დაიწერა, ხო? Ну, როცა საუბრობთ რაღაც პრობლემაზე, მაგრამ არ საუბრობთ ეს პრობლემა რითი არის გამოწვეული, მაშინ ეს გამოდის ჩვეულებრივი რიტორიკა, უმისამართო რიტორიკა. მსგავსი წარმატებით საქართველოს პარლამენტ შეეძლო მაგალითად გაეროს ქარტის 51 მუხლის ტექსტი ჩაეწერა, ანუ მარტივა, სადაც დაგმობილია, ხო, ამ მუხლი დაგმობილია ძალადობის და ძალის მუქარის გამოყენება საერთაშორისო ურთიერთობებში და სადაც ქვეყნის თავდაცვის უფლება, მათ შორის კოლექტიური მექანიზმის გამოყენებით, ის ნებადართულია. Ну, დაახლოებით მსგავსი, ანუ გაეროს დეკლარაციის ქარტის მსგავსი რაღაც ტექსტი ჩაეწერა, სადაც პრობლემის წყარო რუსეთი არ არის მითითებული. ბუნებრივია, ეს რეზოლუცია მარტივად რომ თქვა, ძალიან არასერიოზული. Რა შეეხება დანარჩენ ნაბიჯებს, ანუ გაცილებით მნიშვნელოვან და პრაქტიკულ ნაბიჯებს, რასაც წესით საქართველოს ხელისუფლება უნდა ახორციელებს, როგორც საშინაო პოლიტიკაში, ასევე საგარეო პოლიტიკაში, აქაც ჩვენ რბილად რომ თქვა, არასახარბიელოს ურაცხ ვედავთ, იმიტომ რომ ვესმის რა, რომ თუნდაც იგივე ლოგიკიდან გამომდინარე, რასაც თითქოს საქართველოს ხელისუფლება იზიარებს, რომ ჩვენ მაინც და მაინც თავი არ უნდა გამოვიჩინოთ, იმიტომ რომ ნავიტანი არ უნდა გავაღიზიანოთ რუსეთი, მაგრამ ისინიც კი აღიარებენ, რომ ჩვენ ვართ ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, სათავეში. Ჩვენ ლაპარაკობთ უკრაინაზე, გულისხმობთ საქართველოს, ლაპარაკობს რუსეთი უკრაინაზე, გულისხმობს საქართველოს და შესაბამისად ის, რაც უკრაინას მოზდის იდენტურად, იგივე შეიძლება მოგვივიდეს ჩვენ ხვალზე. ანუ ბუნებრივია, ამ ლოგიკიდან გამომდინარე, სახელმწიფომ სასწრაფო წესით მთელი რიგი ნაბიჯები უნდა გადადგას სახელმწიფოს და საზოგადოების უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, ხო? ერთი, რომ ქვეყნის შიგნით მთელი რიგი ნაბიჯები სამხედრო თვალსაზრისით, თავდაცვისუნარიანობის თვალსაზრისით, მოსახლეობის თელ სახელმწიფო მიმართულებებზე მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, კრიზისის მართვის მექანიზმების დასახვეწად, აი უამრავი ნაბიჯი უნდა გადაიდგას. აღარ საუბრობ საგარეო პოლიტიკური მიმართულებით, სადაც სასწრაფო წესით უნდა დაგვეწყო წესით მოლაპარაკებები ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან და მეგობარ ქვეყნებთან იმ სავარაუდო დახმარების აღმოჩენაზე, რაც ჩვენ აუცილებლად დაგჭირდება იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი ჩვენ შემოგვიტრიალდება, ჩვენ წინსწრებად უნდა ვიფიქროთ, ხო, ბუნებრივია. და ეს სამწუხაროდ არ ჩანს და ამასთან ერთად ხა ცოტა კრიზისი მარტო ის ხომ არ არის, რომ თქვა შინაგან საქმეთა სამინისტრო ან თავდაცვის სამინისტრო რეაგირებენ ხოლმე, ხო? Ანუ კრიზისი თავისი მასშტაბიდან გამომდინარე ის ჩაითრევს ხოლმე მთლიანად საზოგადოებას, მით უფრო როცა ჩვენ საუბრობთ რაღაც ომის მაგვარ სიტუაციაზე. Და როცა ჩვენ ვიცით, რომ მადრიდულ გვიან მსგავსი კრიზისი, ანუ ომის მსგავსი კრიზისი შეიძლება ჩვენ შეგვეხოს, ანუ ჩვენ საზოგადოება, ჩვენ ქვეყანაზე არის საუბარი, ბუნებრივია სახელმწიფოს უნდა კონდეს მთელი რიგი გეგმები მიღებული, განხილული და დამტკიცებული, რომელიც აი ამ კრიზისულ ვითარებაში სახელმწიფო უწყებების და საზოგადოებრივი ორგანიზაციების, კერძო სექტორის და საზოგადოების მოქმედებას არეგულირებს. ეს ბუნებრივია ამის ინდიკატორი არის ის ინტენსიური შეხვედრები უსაფრთხოების საბჭოს ფარგლებში, რაც ჩვენ გაგვაჩინია ეს რგოლი, ადმინისტრაციული რგოლი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ როგორც ამ უმაღლეს დონეზე ამ საგანგებო შეხვედრებს სახელმწიფო, ანუ ხელისუფლების მხრიდან და სახელმწიფო უწყებების მხრიდან ამ გეგმების განხილვას. ჩვენ ბუნებრივია არც იმას ვხედავთ, რომ ამ დამტკიცებული გეგმების შესაბამისად ნაბიჯები არის პრაქტიკული გადადგმული, რაც პირველ რიგში აი ამ ადგილებზე, მუნიციპალიტეტებში და რაიონებში უნდა აისახოს, იმიტომ რომ რაც არ უნდა ჩვენ ვისაუბროთ სახელმწიფო კრიზისზე, კრიზისი პირველ რიგში ადგილებზე ვითარდება.
raionul și vitardeba, eheba sopleps, adgilobri municipalitatea, asta așa șemde. Tu ruseti moi domnibus, escalația, șuent mi s-a martit, da, da, zrau, sam hedromancana, srogor, schinuali de nasele, apazdam, pune briviarul, pirveli și samegrebus municipalitatea, vidă și dacă artis municipalitatea, viarian, sapt, Cristina, și dacă teli rigisakit, hebit geba, rogor, stau dat sus hasiatis, da, sam hedro hasiatis, asele. Მოსახლეობის გადაადგილების, მათი მომარაგების, ფინანსური, ენერგო-კრიტიკული ინფრასტრუქტურის, დენის, ხოხტებით უამრავი სამედიცინო უზრუნველყოფის, წყლის, საკვების მომარაგების და ასე შემდეგ. Da, nu mi-a arătat ce șelbe mi-a arătat, ce ai cuverhe, da, magram șelbe, martva, midis, ha, guguneps, adgilebs, da, felirigi gonizde, bebi, horcele, bara, asta mi-a arătat, da, magram veciuprom. Rasat mi-a vorbit, dar este martla este iar iria lubașta, maravitari concretul în abice, am fost arari gata sam. Te-a hrădesat scrizi se sau obrobdit, da, da, ușa te gibești de cartle axenet, ce nu scoală pe guaxos arci se didih nistini, oda, pact iurat scoală pe rasat sau obrobdit, ce nu gavi aret, orietes roați lis august osomistros, mi-am galitat arcerții dritar, da, mi-a obiebit, a goridește, s-a pamisat, Israhte, Radzhte, da, Chuenstau, Olaze, Sheliba, Oredim Adamian, Olaze, Uprom, Kivne, Ulad, Ganuit, Sade, Tuincim, Telian, Proces, Isgan, Malubaši, Gorši, Unenda, Argas, Ulanda, Ušot, Upro, Usaprt, Hot, Eritoriaze. Radzhte, Heba, Bolosai, Garg, Olc, Ilotrom, Sheva, Džamot, Ise, Oriata, Sroac, Elis, Agustos, da, Zogada, Oriata, Sroac, Elis, Mule, Nepsuna, Daugav, Širde, Daubrunde, Map, Is Perspektiva, Pakt, Urat, Celebis, Gan, Malubaši, Gadaicija, ai am proces ma, sora Dorieta Sruațelis, Agustos Maulene Bishembek. Oelazat sudi scenarii, rașeid, leba, gamni tarde, simșem tovașa, irazat sudi scenarii, rașeid, leba, gamni tarde, Ucraina și Mdegari Sakartolo, da gani hileba, rodesat Ucraina zeu sau obrobt, i ghive context ce Sakartolo. Oelaze cudi scenarii, rașe izleba gani tardes, da, raris gamu sau ali, ahla tu araris zalien, da guia nebuli, rașe izleba rom gaket de samhre. Oelaze cudi scenarii, ari, si srom ciuen ciuen ive heli, ce va srulot is, risi mihceva cunda ruset, ho, anu, esaris, rogorcesi, standardul, se tip formulari, rom, oelaze Argi omi, esis omia, sadat jaris gamoqeneba ar xteba. Ho anu imdenat shevshindit rom martio chveni khelit gaviketat kharakeri da shousrulet rusets is qola motkhona rasats is itvalisis. Nu bunebrivi aki gulisqoba is rom chven uari vtkut chven dasavlur an chven mtelobebze rom gavtsevriandit evrokavshirshi da natoze. Ak sxvata shori zalyan stray tkveni roli amkhri zalyan mishlovania imtoro madglubri mosakhleobas kargat unda esmode zalyan martvi enit rom zalyan bevri laparabobs kho es dasavluri integratsia natoshi gatsevlianeba da magram khalks martivat aresnis rom nu kho ay amdeni khania gvinda ik magram ar gviqeben da amosobashi momzlavrden es prorusuli organizatsiebi altinkhosdan datsrebuli den konservatorebs da ase shemdeg romlevits ai am nachevar simartles iqenebe nachevar nachevar ceșmarit faktebs iqenebe imistvis rom madglobri mosakhleobis azronebis manipulatsia moaxtino da sablo jamshi khalqi daartmunon rom realurat sakartvelos sakhmtipoibrioba ar shemdgaria realurat ruseti ari uzleveli da jobia sablo jamshi soret is gavaketot, rasats ruseti gveugneba, kho? Mara mosakhleoba ver khteba realurat rom dasavletshi, imtom ki ar gvinda rom qolas gvinda ik gadavsakhvdet da ik vitskhorot, aramet chven imtom gvinda dasavletshi rom iseti ragatseebi arsebobs dasavletshi, ra risi shemotavazebats rusets ar sheuzlia. Saubari ari, ratkma unda, samartlian, ai samartlebriv sistemaze, kho? Aravin ar ijjeba tqil ubravot. Ragaț clanebi de feudaluri, clanebi de criminalebi, așa cum arbatonoben, da, arbatonoben, logot politicul sipseși, arbatonoben, asta e economicul sipseși. Arabis, arșe utilia, bigați, kerdu sa cutrebis, artmeva, regeti sa cuta, se șemdec. Sahem tipul de criminali, araris, gaer, tianebuli. Anves, ola persima, sub un hare, sa sa cuambo, pe salis tipuri, rasta mahasia tibelia, rusetistuis, ho, sa dați pe sam sahurebi, criminali, da. Economica გაერთიანებული არის და მოსახლეობას პრაქტიკულად მოუსპეს არჩევანი. ხოდა შეიძლება ბავშვი იმის გამო რომ ვირტუალურ რაღაც ელექტრონულ თამაშს თამაშობდა და იქ რაღაც სახელმწიფო უწყების შენობა ვირტუალურად ააფეთქე, იმიტომ რომ თამაშიც არის, ხო ამის გამო შეიძლება 5 წლით ციხეში ჩააჯინონ. Იქო სახელმწიფოზე თავდასხმის და ტერორისტულ ორგანიზაციაში ყოფნის გამო. Აი ესეთ
წარმოიდგინეთ, აი ესეთი რაღაცები დასავლეთში არ ხდება, მაგრამ აი ესეთი რაღაცების შემოწენვა უნდათ ჩვენთვის და გვეუბნებიან რომ აი დასავლეთი ცუდია და რუსეთს უნდა დაუჯეროთ და საბოლოო ჯამში რუსეთთან ერთმორწმუნე ხალხთან უნდა ჩავეხუტოთ და ესე ვიაროთ. Ну იმის გამო რომ აი ესეთი მართვის სტილი გავიზიაროთ და ეს არის საქართველოს მომავალი. Bunebrivia este Arisu Zarmazari Tuili, im Tuili Tanertatrom, Turusetan Davalaget, Urtie Tobibi, Rogorci Senia Zahian Davalaget, Titkos Automatura Dabrundeba Samachablo, Trinualis Region, Automatura Dabrundeba, Abhazitira, absolut total mult genelie, pentru a fie rebulia Rusetsi Mirogor Sahan Tipuri, da, Amberget, Rusetti Hotu și Inarciun Efrum, asta tot ce în cauci să vii hotu amogebuli. Sfam Hriueha, Savșta Kavširis Economica, Agarar Sadovca, tu vin mes imedia, cum trailere, vice ulia, da, tu e tot stil, da, rahat cu esoplius meu, nu-i producti, da, capidos ruseci, da, achetan milioane biga, achetos, pune brive, este simbat, ne s-ar șeie sa pabila. Gați libit meti pulis, da, câte vă șeie lipă, da, sau leci normaluri producte, vi s-ar mai bita, da, pe tam tom. Ai, am ponze, ho, colo zic, sap hiaris isrom, ai am rusul, ma propaganda, da, cenși, am garțele bulma, Prorusulma ძალებმა, რეალურად ეს რუსული ძალები არის, ის საქმე შეასრულ, ისე კარგად შეასრულონ საქმე, რომ ჩვენ ყველანაირი წინააღმდეგობის გარეშე, ჩვენ თვითონ ვისტოთი მოვიჭრათ, რაზეც ვზივართ რეალურად და ჩვენი სახელმწიფოებრიობა კიდევ ერთხელ დავასამაროთ. Უკვე აი როდის არის უკვე თითქმის 100 წელი სრულდება, 21 წელს, 1921 წელს წითელმა არმიამ აგვიყო და აგერა 2022 წელი არის და ასერთი წელი დაიწყო უკვე მას შემდეგ და შეიძლება ეს რაღაც ძალიან ცუდად დაგვირგვინდეს ჩვენთვის სახელმწიფოებრიობის წარმოებით და ნუ იმედი მაქვს რომ ეს არ მოხდება და საზოგადოება უფრო ფხიზლად იქნება ასეთი ძალების მიმართ. Დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, როდესაც თქვენ საუბრობთ თუნდაც იგივე პრორუსულ ძალებზე, მე არ შემიძლია არ აღნიშნო ის რაც თუნდაც სოციალურ ქსელებში ხდება, ერთ-ერთი ბოლო სიუჟეტი რომელზეც ჩვენმა გუნდმა იმუშავა, ეს ეხებოდა გორის მუნიციპალიტეტის ქუჩების რუსულ სახელწოდებებს, რუსულ დასახელებებს და ძალიან დიდი წინააღმდეგობა წამოვიდა საზოგადოების ერთი ნაწილისგან. Elementarulat, ისინი აპროტესტებენ იმას, რომ თუნდაც როდესაც გვაქვს გორის ცენტრალურ ქუჩაზე ლაპარაკი და აქ გვაქვს სტალინის ქუჩა, რატომ უნდა გადაერქვა სტალინის ქუჩა, არის ესეთი მიდგომაც. Ძალიან საწყენია მით უფრო იმ ქალაქში, რომელმაც 2008 წელს საკუთარ თავზე გადაიტანა რუსული აგრესია. Ხო, აქ სრულიად ვიზიარებ თქვენ განცხადებას. აქ მე მგონი გაცილებით კიდევ უფრო დიდი პრობლემა გვაქვს. ეს არის ზოგადად ჩვენი საზოგადოების მარტივად განათლების ნაკლებობის და სიბნელის პრობლემა, იმიტომ რომ საზოგადოებაში ჯერ ნაწილს ჯერ კიდევ ვერ გაურკვევია, რომ სტალინიზმი და კომუნიზმი ეს კარგი რამ არისო. Წარმოუდგენელია კარგი რამ უწოდო ისეთ სისტემას, რომელიც ადამიანის თავისუფლებას ანადგურებს თავიდან ბოლომდე, სისტემას, რომელმაც მილიონობით ადამიანი დახვრიტა, გაანადგურა, რომელმაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა მოსკო პრაქტიკულად სტალინი არც ერთ შემთხვევაში ენა როგორ უნდა გადაუტრიალდეს ადამიანს სტალინს რომ უწოდოს ქართველი პატრიოტი, იმიტომ რომ ყველაფერი გააკეთა ამ ადამიანმა, რომ საქართველოს სახელმწიფოებრიობა განადგურებულიყო და როგორც მინიმუმ შეზღუდულიყო საბჭოთა კავშირის ფარგლებში. ხო, ის თავის თავს ქართველ რუს უწოდებდა და როცა ესეთი მაგალითები გვაქვს, ანუ უაღრესად ტოტალიტარული, უაღრესად ანტიადამიანური სისტემის, რომელმაც ჩვენ ქვეყანას ეს 70 წელი მოსტაცა ბუნებრივი განვითარების და სადაც ადამიანი პრაქტიკულად დაიყვანა იმ დონემდე, რომ სახელმწიფო შესხერის როგორც მამამარჩენელს და რაღაცას რო გადაუგდებს ის სახელმწიფო, ხო, რომ რაღაც რო დააპუროს, ამით არის ბედნიერი და ამიტომ მიიჩნევს ის იმ სახელმწიფოს და იმ სტალინს დიად მოღვაწედ, რომ დააპურა და აჭამა, მაგრამ თავისუფალი აზროვნება წაართვა, ხო? აი სწორედ ეს არის ჩვენი ტრაგედია, რომ ასეთი ადამიანები ჩვენში ძალიან ბევრი არიან და სამწუხაროდ განათლების მხრივ ძალიან ძირი ნაბიჯები არის გადადგმული, რომ აი ესეთი შეხედულება გავაცნოთ ხალხს. სხვანაირად მე ვერ ფიქრობ, არ წარმომადგენია განათლების გარეშე ბუნებრივია ეს გარდატეხვა აზროვნებაში, რა არის ცუდი და რა არის კარგი, ბუნებრივია არ მოხდება. არადა ეს გარდატეხვა პრინციპულად არის მოსახდენი. იმიტომ რომ ეს გარდატეხვა იწვევს საბოლოო ჯამში დეკომუნიზაციას და მართლა თავისუფალი და
თანამედროვე საქართველოს მშენებლობის შანსს. სხვა შემთხვევაში ეს არ მოხდება. Დიდი მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის ბატონო ლაშა და ესეთი სრულფასოვანი ანალიზისათვის. ნახვამდის. მადლობა.